კოჯორში სერჟანტა ათეულის მეთაურის კურსის მსმენელების მიერ საჩვენებელი სიტუაციური სწავლება გაიმართა. სწავლებაში სამხედრო მოსამსახურეები, ქვეითი ათეულის მეთაურის კურსის მსმენელები, შემფასებელი ინსტრუქტორები და უზრუნველყოფის დამხმარე ჯგუფი მონაწილეობდა. ათეულის დავალებას ტაქტიკური გადაადგილების დროს მოწინააღმდეგის აღმოჩენა და განადგურება, ასევე უნარჩვევების დახვეწა წარმოადგენდა. ჩვენ შეერაღებულ ძალებში განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ მცირე ზომის ქვედანაყოფებს. შესაბამისად, მეთაურის, კონკრეტულად კი 10 მეთაურის, 20 მეთაურის უნარჩვევებს მიიღოს ავტონომიურად რიგ შემთხვევებში გადაწყვეტილება ამ უცანაზე მართვის პრინციპის ფარგლებში აქვს სასიცოცხლოდ მნიშვნელობა და სწორედ დღეს წარმოდგენილმა სწავლებამ გვიჩვენა, თუ რამდენად უნარიანია 10 მეთაური კრიტიკულ სიტუაციაში მიიღოს თავისთავზე პასუხისმგებლობა და მიიღოს ავტონომიური გადაწყვეტილება, რომ ოპერაცია წარმატებულად შეასრულოს. ქართული კინო